დილიშვეძე ვდგებოდი ხოლმე რომ მერაბი ჩხუბი მეყურებინა, ახლა დილიშვეძე ავდექი რომ მერაბს დავხვდე. წამოხახს გავესაუბროთ და იქნებ მერაბიც ჩავწერო რამენაირად. ამ ცხენებს რამდენი მერაბის ძალა აქვს? რა ვიცი, ბევრი, ძალიან ბევრი. ნინას რა საჭველი გავაშინჯოთ პირველი თქვენი აზრით? ნიკალი იასნია, კაი, ხაშლამა, კახური, ფიზიკური. ნინა რო ხაშლა მაჭავს, ეგმანა, ხა მეტია რა ფერი არ მინდა. მე ფაიტონე მე შენი ეტელითო მინდა ქვეყანა შემოვიარო. ქვეყანა არა, სულ ორი. მე ფაიტონე შენი ეტელი. სულ ორი. მინდა სულ ორი შემოვიარო. დაბურძგლა. ზელო მე არ განება შენს გამოდები. ჩვენთან ერთად არის უმარ ნურმაგომედოვის ფანი? არ ვარ უმარის ფანი. უბრალოდ თეთრი ფავახია. მე მინდა რომ მერაბ დვალიშვილს დავუდგათ ძეგლი. უნდა იყოს რამე განსაკუთრებული ფორმის. აი, როგორი ფორმის ძეგლი დავუდგათ მერაბ დვალიშვილს? უმარისთან პირველად კამარი რომ ისე ჩემი აზრით. ხო, კამარი როს შემოუხვიეს რა. ის მონსტერ ენერგი უნდა იყავს ხელში? ეგ არ ვიცი ახლა. ნუ მონსტერი თუ გადაიხდის ფულს? ხო, თუ გადაიხდის მაშინ იყოს. შონომალი რო ყავს მოკიდებული. ზურგზე. ზურგზე. შეხუდვარ ჯობია, ანუ ოლიმპიური ჩემპიონი რო ზურგზე ყავს მოკიდებული და ორი UFC-ის კამარის მფლობელი. ეგ ჯობია, მაგრამ სკაი ვარიანტი იქნება. ხომალი უფრო ფერადი იქნება. ხო. ცისარტყელა. ხო, ლამაზ ფერებში იქნება. ეს გასაღები მერაბს უნდა გადაცეთ? დიახ. მე ვარ კომპანია Sphero Holding-ის წარმომადგენელი. ჩვენი კომპანია ყოველთვის მხარში უდგას ქართველ სპორტსმენებს, იზიარებს მათ ამ გამარჯვებას და დღეს გრიგოლეთში პრემიუმ კლასის აპარტამენტი გვინდა რომ საჩუქრად გადავცეთ. ანუ სპორტსმენებს გადაცეთ ბინებს. დიახ. ოპა! 1 2 3 ნინა დრამას ბინა არ უნდა? ვიფიქრებთ ამაზე. ვიფიქრეთ კი რა, აქამდე უნდა გეფიქრათ. აქამდე უნდა გეფიქრათ. მოდი ეს მერაბი რო არ შევარცხინოთ, ეს ნინას გადავცეთ. ძალიან მინდა რომ მერაბს დავუდგათ ძეგლი რა, უნდა იყოს სპეციფიური ძეგლი, ისეთი რაღაც რაც მერაბს უქნია. მაგალითად მე მინდა რომ შეხუდრო ზურგზე ყავს შემოგდებული ეგ ძეგლი იყოს. თქვენ რომელი ძეგლი გაგიწოდებათ, როგორი ძეგლი? ვარიანტია. ეგეს. ორივე. ომალი და შეხუდრო ორივე. ორივე. გადაგიდებული ბეჯებს. ბაზარია რა, იცი და თითით აკეთებ და ესე რა, უმარი რო დააგდო ძირს, ხო იცი და დაცინოდეს უმარს. კი, მაგარია. აქსეული უმარი პროჭინო უჩას ზემოთ. მაგარი. კაი ვარიანტია. ამოტრიალებული უმარის ძეგლი რო დგას პროჭინო ზემოთ. ესე იგი, ქართველ ამერიკელი ხარ შენ? ხო. და დასწრებელ სეგრეგაცია, ჩოხა და შორტები. ხო. მერაბის ამდენ ჩხუზე ხარ ამყოფი? 2. 2. მილიონერი ხარ შენ, აგიყურებ. არა, I wish. No, Chemi godfather არის Zaza Pachulia, so he got me closer to Merab. Zaza Pachulia. ხო. Remember, nothing easy. ხო, nothing easy. Always train. Okay, nothing easy. როგორი უნდა იყოს მერაბი ძეგლი? ოქტაგონზე რომ იყო ამ ხტარი UFC-ში უმართან რომ მოიგო ბრძოლა. ესე რომ ზის ზემოთ და ის ტიპი უნდა ეკაჩაბოდეს ქვემოთ ჩამოდი ეგეს უნდა იდგეს ეგ რა ამა უნდა იყოს ქვემოდან რა მერაბის ზემოთ და ეს რო აგინებს are you crazy you stupid motherfucker რო ამობს ეგ რაც უნდა ეგეც უნდა იყოს აი ეს ვიღაცა მახინჯი კაცის ესე უნდა ეკაჩებოდეს რატო ჩაიცვი ეს აუ იპოსტა რა ამ ქონდა და მოვიცვი რა ეს რაც ქონდა ხო რა მე რა მეგობარო ამიტომ ხო იცი რას უნდა ქნა არა ჩემთან არაფერი არა უნდა გაჩიკოს კაცო ზედა უნდა გაჩიკოს თავისი მერაბი ძეგლი უნდა დაიდგას რა შენი აზრით როგორი ძეგლი უნდა დაუდგათ მერაბს აი რას უნდა აკეთებდეს ძირდაგდებულს უნდა ურტყავდეს აუ ვის შონს ანუმარს დროში თხელში როგორც პატრიოტ ადამიანს შეეფერება კი ბატონო ჩემი აზრით ყველაზე მეტად ეგ მოუხდება რა მერაბი იყო ბავშვობიდან ეგეთი ის ნუ ბავშვობიდან კი რამდენი წელიწადიც რომ დაახლოებით 10 წლიდან რამდენი წელი იტყუებოდი რომ ეს ნაცემი მყავსო მერაბი ნაცემი მყავს რა მოგიტყუები ახლა თქვი არა მომიტყუებია მერაბისთან მე ხომ ეკუთვნის ბრძოლა ერთი კი ერთ ჩასანიშნი აუცილებლად ხო და მე უმარს თუ ეკუთვნის რა მე რატო არა რატომაც არა ოჯახის წევრები ხართ როგორი ოჯახის წევრები თეიდაშვილი თქვენ რას ფიქრობთ როგორი ძეგლი უნდა დაუდგათ მერაბ დვალიშვილს ეს ზურგზე წამოკიდება ხო მერაბს ძალიან მოსწონს და მე ვფიქრობ რომ კარგი იდეაა ხო ბავშვობაში თქვენს გიდებდათ ხოლმე ზურგზე ბიძაშვილებს კი მე განსაკუთრებით ხო რა არა ესე ძალიან საყვარელი იყო მერაბის სუსუ პატარა მახსოვს სულოში რომ ჩავედი აი რა ძალიან პატარა იქნებოდა ცხენზე იჯდა და ეს ჩემ ბავშვობაში ისე დაილეკა რომ ეს პატარა ბავშვი თან პატარა ხო ფიზიკურადაც ხო პატარა იყო და ისედაც პატარა ბავშვი რომ ამ ხელად ცხენზე დავინახე ეს იყო ჩემთვის ძალიან საოცრება და ეს მახსოვს თან დიდი სხვაობა არ არის ჩვენ შორის ასაკებით და ძალიან დამამახსოვრდა ეს მომენტი და აქედანვე ეთყობოდა მერაბს თავი ო ბავშვობაში მაინც იცოდა ცხენზე ჯდომა მე
იმიტომ რომ გახსოვს ხო ცხენა რომ გადმოვარდა და 8-რია ცხენმა. როგორ არა მახსოვს. მერაბი ჩამიკოს აი ხა ნახავთ თუ არ ნახავთ, მაგრამ ჩამიკოს. თქვათ რომ ერთი პუტკუნა ბიჭია თქო მასა ძალიან უყვარხარ. ესე იგი ძეგლი ომალი ხომ ხარზე ყავს მოგდებული და რუსი ფეხქვეშ რო დავაგდოთ ძირს. და თითი რო ესე გავუკეთო. ესე რო. ბევრი რაღაცა გავუკეთებია ცხოვრებაში. აი რომელ მომენტს გააძეგლებდი მერაბისას? ტრამპთან რო გადახტა მერაბ. და ტრამპის ძეგლი დავდგათ? არა. ახლა რა პრინციპული ბავშვია ტრამპის ძეგლი არ გვინდაო? აი ეს პრინციპულები უნდა იყოს ქართველებო, ჯიგარი ხარ. როგორი ძეგლი უნდა დავუდგათ მერაბ დვალიშვილს? ხელები უნდა ჰქონდეს აღმართული ეს ორი ხელი. ეგეთი ძეგლი უნდა დაუდგათ. უბრალოდ ეგეთი. უბრალოდ აი ეგეთი ძეგლი უნდა დაუდგათ მერაბ. აქ ვერსიები იყო რომ ტრამპთან რო გადამხტარია და ხელს არ თმევსო? არა, არა. მე მქონდა ვერსია რომ სეხუდო რო ყავს შემოგებულო, თან სეხუდო ძეგლიც გვექნება ბარემ? მაშინ ომალი. არა, აკეთე ომალი აკეთე ხუდო და უმარს რო ესე უკეთებს. მაშინ ომალიც და სეხუდოც და სამივე ძეგლი გვექნება. ყველგან არა. კაი ვერსია. კი. კაი ვერსია. არა, სამი ჩემპიონის ძეგლი გვეთქვევა. ჩემპიონის ძეგლი, იდეალური. ის რო არის ხო იცი სტალინი, ჩერჩილი და რუზველტი რო არის. ეგ იქნება ხო ნახა UFC-ს რა. MMA. Bantamweight-ის მინიმუმ. რა ვანახოთ ნინა დრამა საქართველოში. მეცაც გეტყვი. ლადო ნასუშვილი ვანახოთ. ლადო ნასუშვილი. მადლობა. Nina, this is high level wrestling. High level wrestling. აი სადისწავლა მერაბამ ჭიდაობა. დღეს რაც მინდოდა ის მივიღე. ეხა ფიქრობთ მერაბი ვერ ჩაწერავ რა მიიღო, არა? ნინა დრამამ გამიღიმა. გადაცემის წარმდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.